განაგრძობთ გამოშვება სოფელ ლესიჭინეში მცხოვრები ქართლოს სიჭინავას ოჯახი პოლიციის სამმართველოს უფროსის და 14 პოლიციელის დაჯდა სითხოვს. Ამ მოთხოვნით სიჭინავებმა საქართველოს მთავარ პროკურორს უკვე მიმართეს. Მოწმების მტკიცებით პოლიციელებმა სიჭინავას ნარკოტიკული ნივთიერება ჰეროინი ჩაუდეს. Ოჯახი დაკავების მიზეზად სახელმწიფო სასარგებლო საპროცესო შეთანხმებიდან მიღებულ 5000 ლარს ასახელებს. Საქმეზე ჩხოროწყუს სასამართლოს პოლიციელების გარდა არც ერთი მოწმე და არც ბრალდებული დაუკითხავს. Საქმეში ჩხოროწყუს პოლიციის მაღალჩინოსნები ფიგურირებენ. Პატიმარი ორწლიან სასჯელს სუგდიდის საპყრობილეში იხდის. Სიჭინავებმა მაღაზია სოფლის ცენტრში მარტში გახსნეს. გახსნიდან რამდენიმე დღეში მათთან უბნის ინსპექტორი მივიდა და ობიექტის შემოსავლებით დაინტერესდა. მეორე დღეს კი პოლიციამ ნარკოტიკის შენახვის ბრალდებით მაღაზიის მეპატრონე დააპატიმრა. ჩიბიდან უღებენ ვითომ რას იმ ნარკოტიკულ საშუალებას, რომელსაც გეროინი ქვია, ამას ჯიბაში უდებს ლაშა ჯიმსტარიშვილი და მერე აფიქსირებს, რომ ვითომ მას ამოუღეს ჯიბიდან ნარკოტიკული ნივთიერება გეროინი. არ დაინტერესებულა არც პოლიცია, არც გამოძიება, არც პროკურორი ქალბატონი ანა არონია წამლის წარმომავლობაზე. საიდან მოვიდა ეს წამალი? ლაშა ჯიმსტარიშვილმა ისიც კი იკადრა, რომ საქონელს რო უსხამენ პირში ბოთლით, ისე ჩაასხა ჩემშვილს ნარკოტიკული ნივთიერება, რომელშიც ოპიუმი იყო თორმე გარეული. ქართლოს სიჭინავა 30 აპრილს სოფელ კირცხში დააკავეს. ამ დროს მასთან ერთად იგორ ბერულავა და გიზოვეკუა იმყოფებოდნენ. მოწმეებმა დაკავების დეტალები ჩვენებაში აღწერეს, თუმცა სასამართლომ ბერულავასა და ვეკუას დაკითხვის შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. დავინახეთ, თუ როგორ აიღო პოლიციელმა ლაშა ზიმისტარაშვილმა ქართლოს სიჭინავას შარვალი და შარვლის ჯიბეში რაღაც ჩადო. ქართლოსი ყვირო და ამას რატომ მიკეთებთ, რა დაგიშავეთო? ზიმისტარაშვილმა უპასუხა, ასია საჭირო და იმიტომო. ჩხოროწყუს პოლიციაში მეცხრე არხის კითხვებს არ პასუხობენ. დეტექტივმა ლაშა ზიმისტარაშვილმა, რომელსაც სიჭინავები ნარკოტიკის ჩადებაში ადანაშაულებენ, შინაგან საქმეთა პრესამსახურისთვის მიმართა გუჩია. თქვენზეა უშუალოდ ბრალდება, მთავარ პროკურატურაში შეიტანეს სარჩელი ქართლოს სიჭინავას საქმესთან დაკავშირებით. თქვენ რა კავშირი ქონდათ ამ საქმეში? პრესას მიმართებით. პრესაგან, რაიც თქვენ რა კავშირი ქონდათ? პატიმრის ოჯახში მიაჩნიათ, რომ დაკავების მიზანი საპროცესო შეთანხმების ფარგლებში მათგან 5000 ლარის მიღება იყო. ადვოკატის ინფორმაციით, სიჭინავას დაკავებას ჩხოროწყუს პოლიციის უფროსი ნიკოლოზ მიქაია 14 პოლიციელთან ერთად ხელმძღვანელობდა. აღიძრა სისხლის სამართლის საქმე ჩხოროწყუს პოლიციის მიმართ და პოლიცია იქ არის 12-დან 15 კაცი. აი ეს პირები 12-დან 15 კაცი უნდა წავიდეს, 15 პოლიციელი უნდა წავიდეს სისხლის სამართლის პასუხისგებლად. დღეს დღეობით ეს საქმე არ არის თარი პროკურორის ოთახიდან გამოსული და არ არის მსვლელობა მიცემული. სიჭინავას ოჯახი პოლიციელების დაშასთან ერთად მის გათავისუფლებას მოითხოვს.